UEFA-ს სუპერთასი 2015 წელს თბილისში ჩატარდება კიევში გამართულ UEFA-ს აღმასრულებელ ხდომაზე ეს ინფორმაცია გენერალურმა მდივანმა ჯანი ინფანტინომ ოფიციალურად დაადასტურა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია UEFA-ში განაცხადი დაახლოებით წელიწადნახევრის წინ შეიტანა და დღეს თანხმობა მიიღო. ქართული დელეგაცია კიევში შეხვედრებს აგრძელებს, დეტალური ინფორმაცია თბილისში დაბრუნების შემდეგ გახდება ცნობილი. სუპერთასის ფარგლებში ერთი მატჩი იმართება ჩემპიონთა ლიგისა და ევროპის ლიგის გამარჯვებულებს შორის, ეს კი იმას ნიშნავს, რომ თბილისი 2015 წლის აგვისტოში ორ ევროპულ სუპერკლუბს უმასპინძლებს. მე ვფიქრობ, ჩვენ ძად ვიქნებით იმ პერიოდისთვის, რომ ერთ-ერთი ლამაზი ფინალი გამოვიდეს და კარგად ორგანიზებული ფინალი გამოვიდეს. წელიწადზე მეტი არის, რაც ჩვენ მოლაპარაკებს ვაწარმოებს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან, დელეგატებთან, UEFA-სთან და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნა მიღებული ჩვენი დედაქალაქის სასარგებლოდ.